მოგესალმებით ჩემო მეგობრებოთ, აროსარხის სტუმრებოთ, აროსარხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით მე და თქვენ აროსარხზე, რომელზედაც თქვენთვის გაიშლება აი ეს ტარო, წრიული ტარო და აი ეს ტარო რაიდერ ვეითის ტარო. ასეთ თემაზე. Რა მოდის თქვენკენ? Რა მოდის, რა გიახლოვდებათ? Რისთვის უნდა იყოთ მზად? Tundat ar rezonirdes es informația. Mai sună gavitualisi notrat omicit, mitumetes tu pozitivuri informația. Ikinva pozitivi zogadat ceni ganz obistuiz zalean mișnulovania. Dava debis 80%, 80%, 80% ceni azronebidan ipateba, ceni azroneba și ihep sataves. Rukur vazronet, amatun situației smimart. Acum n-aștept ce vreți otecla. Tkveni chana picri, răsăt tkven gegmalt samomalot. Tkveni chana picri. Ai ac magalitat, credat, am avut un schiudianis varsclavebi. Tkven stvalcin vireb daros arganeps. Ac chan situația, alcașa dinebebi, răsunda gaitvalistinot. Situația romelit sajiroeps gasubtavebas energeticul sisubtaves. Lotsuebis gzit, meditatsiis gzit, etsadet gaasubtavet es sivrce, da shemdeg chans ukve miznis miqceva. Aba vnakhot gavagzelot ekhla. Nakhit tkveni aktivoba gamochda, rvianis monetebi, tan aghzeras vaxten, ai mtitouli kartisas. Rvianis monetebi, es nishnavs aktivoba tkvengan, romelits ari autsilebeli, iaktivurot pozitivurat. Pozitivurat. Ra sitkhovs tkvengan taro. Ra sitkhovs upro metat daakhlovdit samqarostan, ghmerttan. Tu gindat ghmerti tkvit, tu gindat samqaro tkvit. Daakhlovdit upro metat samqarostan. Rom upro metat mogemartot kheli, karierulat, irat sagitkhebshi. Da saertot zogadat jamtelobis mkhriv. Vnachot ekhla tkveni ganzqoba, tkveni arsebuli tskhovrebis mimart, tkveni kmaqopileba, aba shevegitkhot vnachot. Tkveni kmaqopileba, ramdenat khat kmaqopili. Ai me zalyan kargi arkani amovida, nakhet atianis tasebi, atianis tasebi. Magram aba gverdit, gverdit mivudot kidev erti arkani ra khteba ak. Atianis tasebi. Ai acțiuns nahet ori organizgan șemdgari ucă informația ședga. Martali acțiuns ojahi, da ojahuri bednireba. Magram akve amovida ekusianis tasebi. Es nishnavs rom. Olaperi ise araris ojahshi rogost kvens guls surs. Modit nahot ekla shevegitkhot. Raunda moimokmedot. Rasitkhovs tkvengan samqaro, rom tkvens ojahshi, tkvens gulshi. Ai am emoție ptam dacă aș fi rebit cu ala peri dalac des. Nahot ce rebit hot. Oi, am o varda, ai, nahet, kvert hebis de dopali. Kvert hebis de dopali. Esaris tu kalbat onebistris ganvihilavt am informațias. Așint kvenhart, kvert hebis de dopali, intuiciuri, misti uricali. Misti uricali romelist elepati urdoneze, mokmedeps adamianepse, tavis partniorze, ojaxe, situaciaze. Ist intuiții urat grznovs, tavis schovrebași, raunda mohtes, esatu ispirovneba, rokuri ganz obit ce modis mis schovrebași, rasurs ampirovnebas misgan, da asi șemdec. Tu da ușat mama ca si suis ganvihilat amurtiertobas. Așin vit odirom tkvens gulshi aris ai es kalbatoni, misti uricalbatoni, romelist elepati urat, გმართავთ დისტანციურად, გმართავთ თქვენ თავის ჯგუაზე გმართავთ. Აბა შევხედოთ შემდეგ კარიერა, ბიზნესი, ფინანსები. კარიერა, ბიზნესი, ფინანსები. Შევხედოთ კარიერა, ბიზნესი, ფინანსები. Aha, akamovida, hutianis monetebi. Ragaz qvelaperi ise ar aris dalagebuli tkvens finansur sakmianobashi, rogorc tkvens guls gaekhardeba, magram es ragatsa periods gadikhart ekhla, ai amas. Aba vnakhot rogor ganvitardeba situatsia.
რაღაცას ელოდებით, რაღაცა მოლოდინი გაქვთ, ნახეთ. მოლოდინი. წყალქვეშა დინებების სახით, რაც თქვენ მოგელით. ეს არის რაღაც თქვენი დაბანდებული ფინანსები, ან რაღაცა გაწეული ენერგია, საიდანაც ელოდებით თქვენ რაღაც შედეგის მიღებას. Შეხედოთ, აბა, რა შედეგი, ამ შედეგის მიღების პერსპექტივა. Შედეგების მიღების პერსპექტივა, ამაზე თქვენ ნერვიულობთ. ნერვიულობა არ გინდათ. ნერვიულობით თქვენ მხოლოდ დაამუხრუჭებთ და შეანელებთ ამ პროცესებს. Შემდეგი შეკითხვა, მოდით აი ასეთი დავუსვათ. Შემდეგი შეკითხვა. Რას გირჩევთ ტარო უახლოვეს ერთ თვეში? ნახოთ. Რას გირჩევთ ტარო? Აი ესე იქნება, ესეთი სათაურით იქნება ატვირთული ეს ვიდეო. ზოგადი რჩევები. Რას გირჩევთ ერთი თვის განმავლობაში ტარო თქვენ? ნახოთ. ნახეთ, რას გირჩევთ? აქ ამოვიდა ტუზის ხმალი. Ტუზის ხმალი ნიშნავს ემოციურ გარღვევას, რომ ემოციები დაიმშვიდოთ, დაწყნარდეთ და რამე, ასე ვთქვათ, ცუდი არ მოიმოქმედოთ. იმიტომ რომ მართეთ თქვენი ემოციები, თქვენი ნერვული სისტემა. აბა, ვნახოთ ერთ თვეში რა ხდება. რა ხდება? Რაღაცაზე გადამეტებულად ფიქრობთ, ძალიან ზედმეტად ფიქრობთ, რასაც არ უნდა აკეთებდეთ, ხო? აი თქვენი ფიქრები მხოლოდ იქით მიდის, რაზედაც გეფიქრებათ. აბა, შევხედოთ, რა შეიძლება მოგიტანოთ ამ ფიქრებმა. პირველ რიგში ჯანმრთელობის პრობლემა. პირველ რიგში ჯანმრთელობას გაუფრთხილდით. Მე ხლა ამ ინფორმაციას გეუნებით, რომ გაითვალისწინოთ. გარანტიას, რა თქმა უნდა, ვერ ვიძლევი და არ ვიძლევი, ასრულდება თუ არა თქვენთან მიმართებაში, რადგანაც ეს არის საჯარო გაშლა. Შემდეგ შევხედოთ, აბა. სტაგნაციური მდგომარეობა, რაღაც აქტივობა, აქტივობის ნაკლებობა რაღაცა სიტუაციაში, რაც თქვენი გასაკეთებელია. აი ნაბიჯს არ დგამთ იმ მიმართულებით, რაც თქვენ ძალიან გჭირდებათ, სასიცოცხლოდ გჭირდებათ რაღაც. ეს შეიძლება იყოს თქვენი ჯანმრთელობა, თქვენი მომავალი, აი ყველაფერი. რაც თქვენ გჭირდებათ ამისათვის, ნაბიჯსაც კი არ დგავთ, ვერ დგავთ უფრო სწორად, იმიტომ რომ ამ თქვენს ემოციებს, თქვენს ფიქრებს მიყავხართ რაღაც სხვა მიმართულებით. მოდით შევხედოთ ახლა გამოსავალი. სად არის გამოსავალი? შევხედოთ, სად არის გამოსავალი? რას გირჩევთ ტარო? სად არის გამოსავალი? აქ ჩანს თასების რაინდი, კი ბატონო. ქალბატონებისთვის. ქალბატონებისთვის თასების რაინდი მოდის, ესე იგი, გრძნობიერე შეყვარებული რაინდი, შეყვარებული მამაკაცი მოდის მომავლიდან. რა შეიძლება მამაკაცისთვის, თუ ვიმსჯელებ, აი ეს ინფორმაცია არის თქვენ. თქვენ ხართ ეს შეყვარებული. თქვენ ხართ ეს შეყვარებული მამაკაცი. და თქვენ გელოდებათ, რა იცით, აი სულიერი სიმშვიდე. რაღაც სულიერ სიმშვიდეს მიაღწევთ, დამშვიდებით, დაწყნარდებით, გაწონასწორდებით. და ეს არის ძალიან ახლოს, თქვენ წარმოიდგინეთ. ღვთისმფარველობა თქვენზე. ნახოთ, შევხედოთ, როგორ ხედავს ღვთისმფარველობას თქვენთვის. ღვთისმფარველობა ქალბატონებისთვის. ფინანსური მიმართულებით განსაკუთრებული მფარველობა ჩანს, იმიტომ რომ ეხლა თქვენ გადიხართ ცოტა რიგის ისეთ პერიოდს, როცა რაღაც კითხვის ნიშნები გაქვთ ფინანსურ სფეროში. მაგრამ ეს ყველაფერი გამოსწორდება. გამოსწორდება ყველაფერი თქვენი, არ ვიცი, თქვენი მონდომებით თუ სამყაროს თანადგომით, ეს ყველაფერი გამოსწორდება. რა შეეხება მამაკაცთან დაკავშირებით, თქვენი რას გირჩევთ, აბა სამყარო რას გირჩევთ, როგორი კარგი არკანები ამოდის მამაკაცებისთვის? აქ ჩანს, ნახეთ, მე-19 არკანი. ეს არის დიდი ბედნიერება.
დიდი ბედნიერება, აი ეს დიდი გალავანი, რომლის აქეთაც არის ეხლანდელი სიტუაცია, ხოლო იქით არის წარმატება და დიდი სიხარული და დიდი ბედნიერება. Კიდევ შეგახსენებთ, ვინც ეხლა ჩაიძირეთ თქვენ ამ ინფორმაციის მოსმენის დროს, კიდევ შეგახსენებთ, რომ ეს არის საჯარო გაშლა და ეს შეიძლება სულაც არ გეხებოდეთ თქვენ, მაგრამ ღმერთმა ქნას, რომ თქვენზე ასრულდეს ეს ბედნიერი ინფორმაცია. Უფრო ზუსტ ინფორმაციის მიღება თქვენ შეგიძლიათ პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის დროს, როცა პერსონალურად გავშლით ტაროს თქვენსავე შეკითხვებზე, თქვენივე ჩაკითხვებით. ვნახოთ აბა თქვენი ბედნიერება სად არის. თქვენი ბედნიერება სად არის? აქ იყო წარსულში, ნახეთ, წარსულში დარჩა შეიძლება ითქვას თქვენი, აი ეს, როგორ გითხრათ, რაც მიგიღწევიათ ბედნიერებისთვის თქვენს პირად ურთიერთობაში, ეს გადავიდა წარსულში. ჩვენ გვაინტერესებს ახლა, რამდენად შეიძლება ეს მოტრიალდეს, ეს ბედნიერება აწმყოში ვნახოთ, აწმყო ეხლანდელი დრო. აწყოში ნახეთ თქვენი დიდი მოთბინების მოთბინება ჩანს, ძალიან ძალიან დიდი მოთბინება და რა იცით, დაკვირვება. Აკვირდებით სიტუაციას, როგორ იქნება, რა იქნება და სხვადასხვა წარმატებული ჩანხართ თქვენ საქმიანობასთან დაკავშირებით, თქვენს დასახულ მიზნებთან დაკავშირებით. და ვნახოთ სამყარო რას იმეტებს თქვენთვის, შევხედოთ. ყველა არგანს არ ვშიფრავ, რამდენადაც არ არის საჭირო ყველას გაშიფრა. შეიძლება აქ ისეთი ინფორმაცია მოვიდეს, რომ საერთოდ არ იყოს, შეუსაბამო იყოს რა ამ თემასთან და რატო წავიკითხო, რისთვის? მე მაინტერესებს სამყარო, რას გთავაზობთ? გთავაზობს, რომ ფრთხილად იყოთ ფინანსებთან დაკავშირებით. აი ეხლა ამ ეტაპზე, როგორც გითხარით, ისეთი სიტუაცია, როცა ადამიანი მაინც აი ხელგაშლილი არ არის, თავს იზღუდავს რაღაცა სურვილებზე. Რაღაც სიტუაცია ჩანს, როცა თქვენს თავს ეუბნებით, როგორ მოვიქცე, ასე მოვიქცე თუ ისე მოვიქცე, რაღაცა ვერ გადაგიწყვეტიათ. ინტუიციაც არაფერს არ კარნახობთ. ძალიან გაგვიგრძელდა საუბარი, მოდით სულ ცალკე შევეკითხოთ და დავასრულოთ ასეთნაირად. სამყაროს თანადგომა და სამყაროს საჩუქარი, მოდით აი ასე ვთქვათ. რას გჩუქნით სამყარო მომავალში? რასაც უკარს გიმზადებთ, თქვენთვის იშლება წრიული ტარო. 1 2 3 დიდი ნერვიულობა თავდება ერთხელ და სამუდამოდ და ჩანს თქვენი, აი ეს, რაღაც ახალი ეტაპი იწყება თქვენ ცხოვრებაში. ახალი პერიოდი ემოციებთან, გრძნობებთან დაკავშირებით. შეხედეთ, როგორი არკანია თქვენს შეგიძლიათ წაიკითხოთ, აი ამისი მნიშვნელობა. სიხარული, იმედიანი, მომავალი. შეგიძლიათ გადავუღოთ ამას ფოტო და შეინახოთ. აბა დავადასტუროთ ეს ინფორმაცია. კი ბატონო, ქალებისთვის განსაკუთრებით კარგი ინფორმაცია. რაც შეეხება მამაკაცებისთვის, მამაკაცებო, თქვენ ჩანხართ სიყვარულთან დაკავშირებით კმაყოფილი, პარტნიორთან დაკავშირებით კმაყოფილი. იმპერატრიცა ამოვიდა, თქვენი სასურველი ქალბატონი, თქვენ სასურველ ქალბატონთან რაღაც მიზნის მიღწევა, თქვენი ჩანაფიქრის მიღწევა, სამიანის თასები. რაღაც ბედნიერებაში იმყოფებით, კმაყოფილება, ასე ვთქვათ. აი ესეთი ინფორმაცია იყო. ესეთი ინფორმაცია მოვიდა თქვენთვის. აი ესეთი განწყობით დავასრულოთ ჩვენი დღევანდელი საჯარო გაშლა. ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ადამიანებისთვის პოზიტიურ განწყობას. ძალიან დიდი. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება და კარგატყოფნა. რაც შეეხება მათ, ვისაც პერსონალურად მოგესურვებათ ტაროს გაშლა, შეგიძლიათ დამირეკოთ ამ მესიჯოთ,
5 9 9 5 7 7 3 5 7 7 3 5 7 7 3 5 7 7 3 5 7 7 7 3 5 7 7 7 3 5 7 7 7 3 5 7 7 7 3 5 7 7 7 3 5 7 7 7 3 5 7 7 7 3 5 7 7 7 3 5 7 7 7 3 5 7 7 7 3 5 7 7 7 3 5 7 7 7 3 5 7 7 7 3 5 7 7 7 3 5 7 7 7 3 5 7 7 7 3 5 7 7 7 3 5 7 7 7 3 5 7 7 7 3 5 7 7 7 3 5 7 7 7 3 5 7 7 7 3 5 7 7 7 3 5 7 7 7 3 5 7 7 7 3 5 7 7 7 3 5 7 7 7 3 5 7 7 7 3 5 7 7 7 3 5 7 7 7 3 5 7 7 7 3 5 7 7 7 3 5 7 7 7 3 5 7 7 7 3 5
წითელ და შავი ბრილიანტები თუ გნებავთ ოშოძენ ტარო, თუ გნებავთ წრიული ტარო, რომელიც გნებავთ. Აი ესეთნაირად. Ტაროს რჩევებით თქვენ იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. Გახვიდეთ თუ არა სიტუაციიდან. Gaușat tu arăt că nici scovre bidan, este tu is adamiani, este tu is adamiani. Rogur moic cet. Irat sa git heptanda ca și rebit, pina septanda ca și rebit, ceam te luba sanda ca și rebit, da se da se șemdec. Minda gisulut ceam te luba, pe din ireba, argat hopna, da, isetim omavali conodet, rogorit cu en sculs ca e hardeba. Momaval șehotramte.